Сахен, Шейзина, Прохода архитектуры Саган Гаспалдебода, Тависи Титхопадуба Шейзина, Чуэнма Нацармоебема, Чуэнма литературума Нацармоебема, Тависи Титхопадуба, Сулиан Гаспалдебули, Сокуру литературы Саган, Безмуру литературы Саган, Айцина Азия Шин, Арсену и Сахен Титхопадуба, литературы Саган Гаспалдебули, Уамитра Гагари, Европа, Европа, Ара Гатхмаунда, Ар Гагари, да, или Кит Гамдитрда, Аяхнац Асега Вамдитрд, да Вамдитрд Кидевац, Чуэни Овел Триуроби, Чуэни Спортсмены, Чуэни Киноти, Чуэни Мецниели, Физикосеви, Тасепа, Чуэни Радмистеви, да Уамрави Сва, им Мовленеви, Ромелиц, Кацопиоби, История Шик, Окроса Суеби, Тицеева, Мерцмунет, Теори Картвели, Окроса Суеби, Чайцерева, Антаоби Данацки, Кацопиоби, История Шик. Твой рук выхедал, Рогорц Арматевев Сахцев Спекана, Мейсиар Давхати Ахлакро, Марика, проблемы Биарекс, проблемы Биарекс Уамраве, Хоэл Пехис Набидзе Гачиреба, Хоэл Пехис Набидзе Проблема, мы мажоритари депутаты вар, мы чем район Шикширак Давдивар, Фдеби, Вела Парагеби, Мартала Залия Нучик, Мага, у кетеси ситуация и гуцтоба, схвай от стакутиц листинам деби Сакартело, та схвари сах, мэр Ахла, мэр Максос, Машин дел вице-спикер, Сцванебул, Вахта Гогуадзе, Стасплаун Дода Киевши. Там харга мои на хасаларуши, ром мюли не бада я пина себе да. Ахлаху мамис проблема, агар арсебос, ахла хелпа себсад, уко хелпа секвия. Ки арис магалитат беори ше нишна, арис беори претензия, маграм динамика ромаи год, рогорм цик деба магалитат, саби уджето сахсреби, процентулат, рогорм цик деба, родесат цик деба, бюрократии, секрецо дебули, бюрократии, да пусу, да... Да пинасе весарис менеджменти мартелоба хо сахамцефуеброви мартелоба ромелсац ауцилеблат нормалури анасгаурება унда кондес им сфероши дасакмебул харсхол сванаират раткма унда ис ари мушевас хо кониери адамяни ари мушевас раткма унда мцирдеба ис квелапери самагиро тизрдеба маченеблебис сва сфероши узбекებმა გაოცებულებმა ვკითხეს 3.5 მილიონიანი ერი როგორ ახერხებთ რომ 7 მილიონი ტურისტი მიიღეთო ჩვენო 33 მილიონიანი მერმა ხოლო 2.5 მილიონის ტურისტი მივიღეთო თანაც გაითვალისწინოთ რომ უზბეკეთშია სამარყანდი, უზბეკეთშია ბუხარა, ხივა და ასე შემდეგ, უამრავი რამე აქ სანახავა. ერთი ორმა გამიწერა Facebook-ზე დაიწერა რომ აი მივედით და ჩვენ თვითონ პატივი მივაგეთ თემურლენგის თემურლენგს. მე ძალიან კარგად ვიცი თემურლენგი ვინიყო, საკმაოდ კარგად ვიცი ჩემი ქვეყნის ისტორია. ბუნებრივია. ჩვენ როდესაც მასპინძელი ხებულობს, უნდა მიხვიდე და რასაც თავაზობს იმაზე უარს ვერ უნდა ნახო ხო? ჩვენ ურთიერთობებში ისეთ დონეზე ვართ მისულები, იმდენი რამე იციან საქართველოს შესახებ, ისე უყვართ საქართველო, რომ გაოცდნენ დელეგაციის წევრები. ლევან ბეჟანიძე მეუბნება, რა კარგად იციან ჩვენი ლიტერატურა, რამდენი მწერალი ჩამოგვითვალეს, რამდენი მსახიობი ჩამოგვითვალეს, მომღერლები სხვათაშორის მოიკითხეს ბუბაკი კაბიძე როგორ არის და ნანი კალბატონი ნანი ბრეგვაძე როგორ არისო და უთხარით მათი მდგომარეობის შესახებ, როგორც არიან, ნუ ახლა და მე მეუბნება, ლევანი მეუბნება ბეჟანიძე ჩვენ რამდენი ვიფიქრე და ვერც ერთი ვერ გავიხსენე მე აი დიდი მოღვაწე ხელოვანი უზბეკი მათი ნაწარმოები მათი ფილმი და ჩვენ შესახებ რამდენი რამე ეცია რა თქმა უნდა ვიცით ვიცოდით რომ ტაშკენტის პახტაგორი ყავდათ დიდი მოკრივე ყავდათ რუფათ რისკიევი სოფლიოს ჩემპიონი ესენი ყველაფერი ესენი ვიცოდით მაგრამ თითოეულ რაღაც ვიცოდით და მათ იპოლიტე ხვიჩია გაიხსენეს რომ იპოლიტე ხვიჩია ეს იყო აი თანამედროვე სოფლიოს ერთ-ერთი დიდი წარმომადგენელი აი თავისი ჟანრის და ეს ყველაფერი სიამაყის გზნობით აგვავსებდა ადამიანებს, რომ ხედავდით, რომ ჩვენი ისტორია კარგად იციან, ესე იგი აინტერესებს ჩვენ თან რა ხდება და გვეუბნებიან, გვითხარით, როგორ აღმოფხვერით კორუფცია. ჩამოვალთ და ვისწავლეთ, გვითხარით, ჩამოვწანდით, გასწავლეთ, როგორ განავითარეთ ტურიზმი, ისე რომ 7 მილიონი ორჯერ მეტი შემოვიდა ვიდრე მოსახლეობა ხარ. ირაკლი მუთხრა, ბატონო ირაკლი, ჩამოდით, გადაცნობთ, შეგვახვედრეს ქარის დეპარტამენტი შეიქმნა, როგორც სამინისტრო ახალი ტურიზმის დეპარტამენტი არის უზბეკეთში და უთხრეს რომ აი ხელმძღვანელი ჩამოვა და გაეცნობა ჩვენ გამოცდილებას. და თვითონ უზბეკეთი ჩვენი ტურისტული პოტენციალის გაზრდის თვალსაზრისითაც ძალიან დიდი რეზერვი არის თანაც ყველანი დარწმუნდება. ეს არის უკიდურესად მოწინავე არის თავისი კულტურითაც, თავისი ეკონომიკითაც და ნუ საოცრად დიდ წარმატებებს აღწევს ცენტრალური აზიის ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა და რასთავარია საკვანძო ქვეყანა აბრეშუმის გზის პროექტში. ამიტომაც თუ გინდა აბრეშუმის გზის პროექტი სრულად დავამუშაოთ ჩინეთთან, ყაზახეთთან ერთად, უზბეკეთის, ყირგიზეთის და ასე შემდეგ, აი ფაქტორებს აუცილებლად გვერდს ვერ აუვლეთ. საოცარი აუვლით, საოცარი წარმატებული ვიზიტი ჰქონდა ჩვენ პრემიერ-მინისტრს დავოსში და მათ შორის იქ შეხვდა ყირგიზეთის პრემიერ-მინისტრსაც შეხვდა. და ეთყობა ამ თემებზე იქაც იყო ლაპარაკი შეხვდა ბატონ ალიევს, აზერბაიჯანის პრეზიდენტს, ჩვენ მეგობარს, ჩვენი მეგობარი ხალხის ხელმძღვანელს.
და ეთყობა ძალიან დიდია განაზრახი, სერიოზული განაზრახი, რომ კავკასია გადაიქცეს არა მარტო ტრანზიტულ ასე ვთქვათ კორიდორად, არამედ თვითონ საქართველოს გადაიქცეს სოფლიოს მოწინავე ფირმების რეგიონალური წარმომადგენლობების ცენტრად. იქ პრემიერ-მინისტრმა მკითხა, უზბეკეთის პრემიერ-მინისტრმა, ჩვენ ჰუმანას პროდუქციით დავინტერესდითო და გითხეს, მხოლოდ ორი ფილიალი გვაქვს, ერთი რომელიღაც ქვეყანა აღარ მახსოვს და მეორე საქართველო. თქვენ თუ რამე გჭირდებათ, საქართველოდან შეგიძლიათ შეიტანოთ და გაეხარდა მე როგორც თქვენ მეგობარს მიხარია, რომ ასეთი დიდი ფირმები სწორედ საქართველოს ირჩევენ თავის რეგიონალური წარმომადგენლობების ცენტრად. ესე საქართველოს ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. ეხლა უკვე სწორგზაზე დგას. სოლიდზით მივდივართ. აი თქვენ უნდა გაარმავოთ, თქვენ მსოფლიოს მოწინავე ქვეყნად უნდა აქციოთ. ამის შემასახი უკვე არის და მე მინდა შეგვიდეთ, რომ როგორც კანონმდებელი ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ საკანონმდებლო ბაზა ჩემი ქვეყნის, თქვენი ქვეყნის მომავალზე იყოს ორიენტირებული. და ამ საქმეში მე თქვენი დიდი დახმარების იმედიც მაქვს. თქვენს ყველა ინიციატივას მე წერა თქვენ მეგობრებს უთხარი, ახლა ვინ შემოიერთით მას გასაგონათ მომ, ყველა თქვენს ინიციატივას ყურადღებით გამიხილავ, შესაძლოა რამდენიმე მათგანი თქვენგან მოწოდებული აზრი, სწორედ აი საკანონმდებლო ინიციატივის სახით წარუდგინოთ პარლამენტში. თუ თქვენთან მე რა თქმა უნდა ნებისმიერ თემაზე კიდევ შემიძლია საუბარი, თუ თქვენთან ერთად მე კიდევ რამდენიმე საათი უნდა ვიყო, და მზადო არ ვიყო, დაახლოებით 7 საათამდე მე შემიძლია აქ თქვენთან ერთად დავყო ეს პერიოდი. აი მე გინდათ თქვენ მოიფიქრეთ ახლა რაიმე ფორმა ურთიერთობის, გინდათ პირდაპირ შეკითხებზე გადავიდოთ. ანუ მათ მომზადებული აქვს პრეზენტაცია ბატონ სიმონ. ეხლა ვთქვათ ბატონმაში სტუდიის რომ მიმართონ აუდიტორიას, მე პრეზენტაცია და მე თქვენთან გადავალ დისკუსიაში. კარგით, მე თქვენ მომდევნო თქვენ. მოკლედ თქვენ აუდიტორიაში გადავალ მიმართონ ბატონ სიმონს. Это тяжелый вопрос, там, где мы начнем работать.